სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორში დროებითი მართველობის დანიშნა დიპლომატიური კორპუსის არასამთავრობო ორგანიზაციების პოლიტიკური პარტიებისა და საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილის შეშფოთების მიზეზი გახდა. მოსამართლე ურთმელიძეს განჩინებას უწუნებენ იურისტები, სამართალმცოდნეები ფიქრობენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ის წინააღმდეგობაში მოვიდა კონსტიტუციასთან და საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან. იურისტები იმასაც ამბობენ, რომ დასაბუთებაში ურთმელიძე საკუთარ თავთანაც მოვიდა წინააღმდეგობაში. რას ფიქრობს რუსთავიორის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ზვიად კვაჭანტირაძე? რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი იქნება. მანამდე კიდე ჩვენს კითხვებს არასამთავრობო ორგანიზაცია ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს იურისტი გიორგი ბურჯანაძე უპასუხებს. ძალაუშვიდობის საბატონო გიორგი, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით ვასილოთ, მადლობთ მოწერისთვის. ბატონო გიორგი, განმარტებების მიხედვით ურთმელიძეს კანონი არ დაურღვევია დროებითი მართველობის დასანიშნად, მან ის ნორმა გამოიყენა, რომელიც საკონსტიტუციოს შეჩერებული არ აქვს. თუმცა ქვენი ორგანიზაცია თვლის, რომ გაჩინება კონსტიტუციით დადგენილ მართლწესრიგს ეწინააღმდეგება და პროცესების გამწვავების საფრთხეს ქმნის. კონკრეტულად რაზე დააყნობით, გაქვთ ეს მოსაზრება? ჩვენ ორგანიზაციამ ამ შემთხვევაში ვცადეთ, რომ გაგვემახვილებინა ყველაზე ძირითად და მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით ყურადღება. ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც ამ გადაწყვეტილებას აქვს, ეს არის მოსამართლის როლი. მოსამართლე მოახდინა ამ შემთხვევაში საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ერთ-ერთი დებულების გამოყენება და რომელიც განმარტა, რომლის შინაარსის ფარგლები თვითონ დაადგინა. მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში არის, რომ მან ეს განმარტება გააკეთა ყოველგვარი ამ შემთხვევაში ფარგლების განსაზღვრის გარეშე. მის მიერ განხორციელებული ეს ღონისძიება ხდება ყოველგვარი სამოსამართლეო სამართლის ფარგლებს, როგორცაც ჩვენ ამას უწოდეთ, ანუ მოსამართლე შეუძლია რაღაცა განმარტოს, რაღაცა კანონის ანალოგია, სამართლის ანალოგია გამოიყენოს და კონკრეტულ ნორმაში კონკრეტული შინაარსი წაიკითხოს. მაგრამ ის, რაც მოხდა ამ საქმეში, არის, რომ ძალიან ფართოდ განიმარტა კონკრეტული დებულება. მოსამართლემ ფაქტიურად შექმნა წესი, შექმნა მატერიალური სამართლებრივი ნორმა და ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი გამოიყენა საქმეში. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ამ შემთხვევაში თქვენ ახსენეთ, ეს არის ბატონ ურთმელიძე თავის მიერ დადგენილი ამ შემთხვევაში წესებიც კი ჩაულებრივად დაარღვია და სამწუხაროდ ეს ესეა. მაყურებელს რო განუმარტოთ კონკრეტულად რა დაარღვია? ზუსტად მაგაზე გადავდივარ. მოკლედ ერთ-ერთი საკითხი, რაც განისაზღვრა ამ შემთხვევაში, რომ ნახოთ თქვენ სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 251 მუხლის ამბობს, რომ გადაწყვეტილების უზრუნველსაყოფად შეიძლება მოსამართლემ გამოიყენოს ღონისძიება. ამ ღონისძიების ჩამონათვალი კანონმდებლობით არ არის. მოსარჩელი მხარე ამ შემთხვევაში, ბატონი ხალვაშის წარმომადგენლები ითხოვდნენ იმას, რომ გამოყენებულიყო ეს დროებითი ადმინისტრაციის ამ შემთხვევაში ღონისძიება, ანუ დროებითი ადმინისტრატორი დანიშნული იყო რუსთავიორში. ეს ღონისძიება ჩვენ კანონმდებლობაში პირდაპირ არ არის განსაზღვრული. ბატონმა მოსამართლემ ამ შემთხვევაში შეისწავლა სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობა და ამ შემთხვევაში მოახდინა მათი ამ ყველაფრის ანალიზის შედეგად დაადგინა, რომ ეს მიდგომა გამოიყენება ზოგადად სხვადასხვა ქვეყანაში. მაგრამ სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ძალიან გაუგებრად და უცნაურად არის შერჩეული სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობა. მაგალითად, საუბარია კოლორადოს სამოქალაქო საპროცესო წესზე, რომელიც ამ შემთხვევაში არ საბუთდება, რატო არის საქართველოსთვის რელევანტური და საქართველოს მოსამართლემ რატო უნდა იმსჯელოს მაგალითად ამერიკის ერთ-ერთი შტატის კანონმდებლობით. შეიძლება ეს შტატი საერთოდ განსხვავებულ რეგულაციას ექვემდებარება და ასე შემდეგ. საუბარია ასევე სტრასბურგის სასამართლოს მიერ განხილულ საქმეზე, ჯერსილდი დანიის წინააღმდეგ. ამ ნორმაზე, ამ საქმეზე დააყნობით უთმელიძე აცხადებს გარკვეულ მითითებას აძლევს ტელეკომპანიას, თუ როგორ უნდა გააშიქოს მათ მოვლენები. რამდენად შეესაბამება ეს არსებულ პრაქტიკას? რამდენად შეუძლია მოსამართლეს ესეთი მითითების გაკეთება? ხომ არ ცნება ეს მის საქმიანობას და ხომ არ შეიძლება წავიკითხოთ აქ მედიაზე ზეწოლის ნიშნები? ძალიან დიდი მადლობა ამ ძალიან საინტერესო შეკითხვისთვის. აბსოლუტურად, ამ გადაწყვეტილებიდან, რომელიც თქვენ ახსენეთ, ციტირებული არის ერთი პასაჟი. მაგრამ ასევე ამ გადაწყვეტილებაში და სხვა კონტექსტში შეა მოხსენიებული, მაგრამ ამ გადაწყვეტილებაში ასევე საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლოს არ უნდა კონდეს ჟურნალისტის მიერ განხორციელებული ტექნიკის, ამ შემთხვევაში ჟურნალისტური საქმიანობის კონტროლის საშუალება სამოსამართლეო სამართლით. ანუ მოსამართლე, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას, მაგალითად შეიძლება ვიღაცას დააკისროს სტარი ფაქტების უარყოფის ვალდებულება და ასე შემდეგ, ამ დროს მოსამართლე ვერ დააკისრებს ამ შემთხვევაში ჟურნალისტის იმგვარ ვალდებულებას, რომელიც ეხება სარედაქციო პოლიტიკას, სარედაქციო საქმიანობას. ამ ფარგლებში და ამ მიმართებით მოსამართლე ყოველთვის იქნება მტყუარი. ამ საქმეში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ხაზი გაუსვა მოსამართლემ, იყო ის, რომ არსებობდა საფრთხე იმისა, რომ არხის სარედაქციო პოლიტიკა შეცვლილიყო, ანუ ჟურნალისტების საქმიანობა სხვანაირად წარმართულიყო და ასე შემდეგ. ანუ ეს არის წმინდა ისეთი საკითხი, რომელსაც ამ შემთხვევაში სამოსამართლეო სამართალი, ანუ ეს სამართლის რეგულირების საგანი არ არის. ეს არის გამოხატვის თავისუფლების დაცულის სფერო და ჟურნალისტები ამ შემთხვევაში კონტენტის არჩევისას თავისუფლებებს ბრძანდებით, თქვენ შეგიძლიათ აარჩიოთ და სასამართლო ვერ მოქცევთ ამ შემთხვევაში მითითებას იმასთან და
დაკავშირებით, რომ მე ეს მომწოს, მე ეს არ მომწოს და ეს თუ არ მომწოს და ამაში საფრთხეს ხვედა, ამის გამო შეიძლება დროებითი მართველი დაგინიშნო თქვენო. რა შეიძლება დროებითი მართველების დანიშნას დასაბუთებაში თქვენელზე საუბრობს იმის შესახებ, რომ დროებითი მართველები არ უნდა იყვნენ დაკავშირებულები სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორთან, თუმცა მართველება დანიშნულები არიან ტელეკომპანიის კონკურენტი ტელეკომპანიის ყოფილი გენერალური დირექტორი და ამავე ტელეკომპანია რუსთავიორის ყოფილი მფლობელი დავით დვალი. რამდენად შეესაბამება უთმელიძის დასაბუთებაში მოყვანილი მისი განცხადება იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც მან დაუკმაყოფილა მოსარჩელი მხარეს? აი, ეს არის ზუსტად ის საკითხი და მივედით იქამდე. ამ შემთხვევაში უთმელიძემ და მოსამართლემ ეს წესი თვითონ დაადგინა. მან თქვა, რომ ამ შემთხვევაში მიუკერძებელი და დამოუკიდებელი უნდა იყოს დროებითი მართველი, მაგრამ იგი არ მსჯელობს იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ მიიჩნია მან მაგალითად მოსარჩელის მიერ დასახელებული პიროვნებები მიუკერძოებლებად, დამოუკიდებლებად და ყოველგვარი გავლენის არ მქონე პირებად, რომლებიც სრულიად დამოუკიდებელნი იქნებოდნენ. გადაწყვეტილება ამ კუთხით არ შეიცავს არანაირ მტკიცებულებას. ანუ საზოგადოების გარკვეული ნაწილი შეიძლება ბატონ საყევარიშვილს და ბატონ დვალს თუ არ ცნობდნენ, საერთოდ არ იცნობდნენ. ამ შემთხვევაში გაუგებარია და სასამართლოს გადაწყვეტილება არ გვეუნება ჩვენ იმას, თუ რატომ არიან მაინდამაინც ისინი დამოუკიდებელნი, რატომ ექნებათ მათ მაინდამაინც ეს კეთილშობილური მიზანი, რომ იყვნენ ამ შემთხვევაში ტელევიზიის მხოლოდ და მხოლოდ მოგებაზე ორიენტირებულნი. ანუ ამაზე გადაწყვეტილებაზე საუბარი არ არის. გიორგი, როგორ ფიქრობთ, თქვენ დასაბუთებას გაიცანით, რამდენად დიდი ალბათობა, რომ გასაჩივრების შემთხვევაში ზედაინსტანცია ციამ ეს განჩინება ძალაში აღარ დატოვოს და გააუქმოს? ჩემი აზრით, ამ გადაწყვეტილების გაუქმების ძალიან ბევრი შანსი არსებობს. პირველ რიგში, ამ გადაწყვეტილებაში არ არის მტკიცებულებები წარმოადგენილი და გადაწყვეტილებას აქვს დასაბუთებულობის პრობლემა. მოსამართლე საუბრობს საფრთხეებზე, რომ არსებობს გარკვეული საფრთხე, მაგრამ ეს საფრთხე არ არსებობს. მეორე პრობლემა არის ის, რომ ის წესები, რომელიც თვითონ სამოსამართლეო სამართლით დაადგინა მოსამართლემ, ამ წესების საწინააღმდეგო არის მიღებული გადაწყვეტილება. ერთ-ერთი ესეთ საკითხი ჩვენ ვახსენეთ და მეორე საკითხია მაგალითად ის, რომ ღონისძიება, რომელსაც გადაწყვეტილების უზრუნველსაყოფად იყენებს კონკრეტული მოსამართლე, უნდა იყოს ნაკლებ შემძღოდველი. ანუ უნდა იყოს ეს ამ შემთხვევაში იმაზე მეტად არ უნდა ახდენდეს მეორე მხარის მოპასუხის ინტერესების ხელყოფას, ვიდრე ეს ამ შემთხვევაში აუცილებელი და გამართლებული. ამ შემთხვევაში ყველაზე მკაცრი ღონისძიება იქნა არჩეული. სასამართლო არ მსჯელობს იმასთან დაკავშირებით, იქნებ სხვა ნაკლებ შემძღოდველი ღონისძიებები არსებობდა, რომელიც ამ შემთხვევაში იგივე მიზნის მიღწევას უზრუნველყოფდა და იმ საფრთხეების პრევენციას მოახდენდა, რომლებიც ამ შემთხვევაში ჰქონდათ მოსარჩელებს დასახელებული თავიანთ შუამდგომლობაში. მადლობა გიორგი. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა.